ბიჭო, ერთი კაი ამბავია, ადრე მონაყოლი მაქვს, მაგრამ მაგრად მიყვარს, თეატრს ეხება. <clears throat> ნახათ, ე თაგვების ამბავი და ისინი ეს აღარ შემიძლია ადამიანებზე მოყვობი თუ არა? დავწერე შulis ნუკრის ნაამბობს, სხვათა შორის ვთამაშობ, შulis ნუკრის ნაამბობს. იქ საშინელი მონადირებს ვთამაშობ. ჩიტიც ვარ, იქ თოჯინურია და აი იქ ჩიტი ვარ, არწივი ვარ. და აქ თურმე არწივზე რო ვარ, დიდი როლია გადაჭარბებაზე ღვთისიაშვილი მეც მიხდის. და ამ არწივზე მიდის ნადირობა. ორჯერ მომპარენ და ჩხიკვი უნდა შემომტენო. 30 ლარიანს 20 ლარიანში მიცვლით, მე უცნარი რას ამბობ? რა გავჭამე და ჩხუბი მიდის. სულ მიკვირს მოზარდში რატო ჩხუბობენ როლებზე. ხო. ნათლია მირონი ხარ და ბაყაყს ვინ ითამაშებს ამის დედა და აგინებს წაკითხულ და ბაყაყის გამო ბიჭო ბოვშის ნათლიას რატო აგინებს? მე რატო არ მაქვს? ხო, აი საოცარია. საოცარი მსახიობობა ვერ ამოვხსენ. მსახიობობა არის, ახლა თქვენ იცით, ეგ არის დაავადება. აი ეგოცენტრი, აი არ ვიცი მე რა, აი საშინელებაა. ესე იგი გშურს ყველა მსახიობის. მე ვიყავი უნიჭო, ლოთი. და რო ვთქვი, არ მინდა მსახიობობა ტექნიკურ მხარეს ჩაუდგები თქვა. ყველაზე ნიჭიერი ვარ ბიჭო. ყველა მსახიობი ამბობს, რომ რა თავს ანებებს, შენაირი ნიჭიერი კაცი არ არსებობს. უცებ აღმოჩნდა, თურმე ნიჭიერი ვარ. ოღონდ იმიტომ აღარ მინდა. აღარ მინდა, მარტივი სქემაა, გამიგე? ხო. შვილზე 6 წლისაა ჩემი შვილი. 6 წლის იყო მაშინ, ახლა 20 წლისაა. გადაიღეს საქართველოს ისტორია, გააგრძელეს საქართველოს ისტორია და ყველას ვიცნობ ბიჭებს, ახლა ოპერატორებს და გიალიაო ჩაგხადაო ბიჭო შენმა შვილმა. ისეთი ღრმა თვალები აქვო, კრუპნიო რომ მოვიტანეთო, მეო ძმაო მონიტორზე მიდევსო, ისეთი კრუპნია. 6 წლის შვილია, ჩემი სისხლი და ხორცი, სადაც მე მეფხანება, იქ ეფხანება იმასაც გენეტიკურად მთლიანად. მოვდივარ გზაში და აბა რა შეიძლება მამამ რო იფიქროს. რა გააკეთა ახლა ამნაირი ამ აი ისე მერი აღმოაჩინა. ახლა აი შემშურდა. ხო. და კიდე ავადმყოფობა. უკიდურესობაა კიდე. გარდაცვლილ მსახიობებზე რო გიждებიან. და კაც მსახიობს მოწონს ქალი მსახიობი. მაგარია, ეგრევე გეუნება. ქალი მსახიობი, არა, კაცი არა, მე დოუწუნებს რაღაცას. იქ ახლა მაგი უფრო მაგარი იქნებოდა, შანსი არა. ხო, კონკურენტი რო არა. კი, კონკურენტი, ფეხბურთის კორესპონდენტი იმასავითაა, კომენტატორი. ოღონდ თუ ჩარლის დეიდას თამაშობს, არა. იმას მესის რო ასწავლის, პასი რა დროს უნდა მიეცე. და კვარაცხელიამ, რო ზედმეტი მოძრაობა გააკეთაო. ეგ ეს არ უნდა 50 მილიონს უხდიენ მაგაში. რაფერ გეიქცეს. სხვას არაფერს არ აკეთებს და ეს ასწავლის აქედან, თბილისიდან, მესის. ბრეტელები. აქ არის რა, კი, ზის. იმან რო თქვა ერთმა რეჟისორმა, ქუთაისში დანიშნეს სამხატვრო ხელმძღვანელად და ტოტალიზატორზე თამაში უყვარს რა. ჩვენი ძმა არის და ორი დღის დანიშნულია. ჯერ არ დაუწყია და ტოტალიზატორზე ბარსელონა თამაშობს და შევარდნილია პაპკიანი იმიანა დადებული აქვს და მთელი ქუთაისი აი მიდის და ბიჭო მესიმ გადაიჩეხა ყველაფერი. ყველაფერს აქ გოლი ვერ გააქვს რა. იმაზე აქვს დადებული ბარსელონა ერთი შტანგა მეორე შტანგა მოატყუილა ნახევარი გუნდი დაარტყა უუღო დამპალმა მეკარემ და მთელი ქუთაისი აგინებს მესის. ეს ითმენს. მესი შენი უნიჭო დედა და მესი ვინც ჩემ ფეხბურთელებად აგაბრა და მესი შენი დედა და უსმენს ეგ და ძმაკაცი უზის გვერდ. საჩამევედ ბიჭო ამ გეს რა სპექტაკლი უნდა დოუდგა? მე რომ მევეწონო და ჩემი სპექტაკლი მესის აგინებს. ანუ მე რა უნდა დოუდგა ახლა რომ მოვაწონო? სწორია. სწორი ხო. საოცარია რა მაგარი ქალაქი. ია, იცი რა მითხარი? აი ხა რას ურჩევ დამწყებ მსახიობებს? აი შენებური რჩევა რომ მისცე რა. რა ვიცი, იძახიან ჯერ შაღირობენ ჩემზე თოჯინებში, სოხუმის თეატრში. შაღირობენ ისწავლეთო მსახიობის პროფესიაო და მერე გიალია გასწავლით ამ დურგლობას, ვარკას რაღაცას გაუმჯობესებიებთო.